ჯობათ მემარსალი ვანი მყოფები კვანტიეზი 1-ში და მინდა გაჩვენოთ რამოდენიმე საინტერესო შეტევა, როგორც ათების, ასევე ცხრების. სამ-სამი შეტევა იქნება, ერთი თითო იქნება town-hall 10-ის, თითო იქნება town-hall 9-ის, იმიტომ რომ town-hall 10 აქ ესე რომ ვთქვათ, გასამდა ერთი ბაზა, ეს გაასამა უკვე town-hall 12-მა, რომელიც საინტერესო საერთოდ არ არის, ქვემოთ არიან town-hall 10-ები, რომლებსაც Inferno Tower-ები არ უდგათ და ერთი town-hall 10 დარჩათ გაუსანგრელი. მოდი დავიწყოთ აქედან. ეს არის ზოგადად ნაცნობი ჯარი. აქ ზოგადად არის გათვლილი ვიჩები კუთხეში რომ მუშაობენ იმისთვის. აქ არ ვიცი ამ ადამიანმა რამდენად გათვალა, იმიტომ რომ პირდაპირ მიაყარა ეს ვიჩები. და ბოულერებმა მოასუფთავეს, რა თქმა უნდა, თავის დროზე და შემდეგ უკვე გვერდზე მიდიან ისინი. დანარჩენი აქ Inferno Tower-ები არის, ესე რომ ვთქვათ, შიგნით, ერთ Xbox გზაში ხსნიან, ერთ შიგნით მოხსნიან. აქ მიაქვს 3 Healing spell-ი, 2 Rage spell-ი და ესე რომ ვთქვათ, ისეთი არაფერი არ დარჩება, აქ და Rage-ების და Healing-ების შემდეგ ამ ბაზაზე საერთოდ კუთხეში დარჩება პატარა დეფენსები, რომლებსაც ვიჩმა უნდა მიხედოს წესით. აქ ეხლა Healing spell-ი რატო შეინახა ამ ადამიანმა, მე კონკრეტულად ვერ მივხვდი, მომზე როგორც კი აფეთქდა აქ ბოულერი, ეგრევე უნდა დაეგდო Healing spell-ი და ბოულერი თავის დროზე მიხედავდა ამ დეფენსებს, მაგრამ 3 Healing spell-ი როცა მიგაქვს შეტევაში, რა თქმა უნდა, მithumetes წრეს როცა მოხსნი, ორ არბალეტს როცა მოხსნი, ორ Inferno Towers, Wizard Tower-ებს გზაში, ესე რომ ვთქვათ, ჯობია წაიღო 3 Healing spell-ი, 2 Rage spell-ი, იმიტომ რომ 2 Rage spell-ი ჩვეულებრივად იყო იმისათვის, რომ მოეხსნა Wizard-ი, მოეხსნა არბალეტი და მოეხსნა Inferno Tower-ები. დანარჩენს ესე რომ ვთქვათ, Archer Tower-ებს, ჩვეულებრივად ვიჩი სკელეტონები ართობენ და ვიჩი უმკლავდება. ჰერო აქ დარჩენილია, ყავს ცოცხალი, ყავს ჰერო, ability ახლა გამოიყენა Queen-ის. ესე რომ ვთქვათ, ეს ჯარი ესე ასამებს, ესეთი სტილის ბაზებს, სხვა სტილის ბაზებს მე ეკაჩვენებთ ვიჩის შეტევას და სხვადასხვა ვიჩის მიქსებს, რომელი უფრო გამოდგება და რომელიც უფრო დიდ უპირატესობას მიანიჭებთ, ეს თქვენზეა დამოკიდებული. მოდი საერთოდ გაჩვენებთ town-hall 10 შეტევები იყოს ჯერ და მერე იყოს 9-ების შეტევები. აქ უდევს kickback-ი. ესეთი საინტერესო ჯარია მე ეს ჯარი, რავი, საერთოდ არასდროს არ მინახია, მე გამოიგონა ზოგადად არ ვიცი. ძალიან მაინტერესებს. მსგავსი მიქსი მინახია, ჩემი მიქსი არის 8 Healer-თან ერთად, 5 Queens და 3 ცენტრში. მაგრამ ეს ცოტა განსხვავებულია, ზოგადად ამ ჯარისთვის, ამ ჯარით შედეგი რო გააკეთოთ, საჭიროა ცენტრის ჯარმა მოხსნას მინიმუმ 2 არბალეტი მაინც, Inferno Tower-ი გაანადგუროს და flash damage ან Queen-მა უნდა აიღოს, კუთხის ჯარი აქ უკვე flash damage-ს ვერ აიღებს, იმიტომ რომ flash damage-ი ვიც ესე რომ ვთქვათ, კარგად უმკლავდება და სკელეტონების გამოყრას არაცელს და შემდეგ კლავს მარტივად. აქ flash damage-ი ესე რომ ვთქვათ, აქ თავიდანვე იღებენ მას giant-ები ბოულერებთან ერთად. აქ ერთი flash damage-ია, Queen-ს აქეთ ამ მხარეს Rage-ი ესე რომ ვთქვათ, საერთოდ არ დაჭირდება, იმიტომ რომ სუსტია აქეთ ამ მხარე. ცენტრში არის განთავსებული ესე რომ ვთქვათ, ეს Inferno Tower-ები, რომლებზეც ტომა აქვს, არბალეტები და ისეთი საერთოდ არაფერი არ რჩება გვერდებზე ამ ბაზაში, ცენტრის ჯარის რა თქმა უნდა, ცოცხალი გადარჩება, იმიტომ რომ 3 Healing spell-ი აქვს ამ შეტევაშიც და 2 რა თქმა უნდა სრულიად ყოფნის იმ დეფენსების მოხსნაში, რომელიც ბოულერ ვიჩის შეტევას უქმნის დიდ საფრთხეს და ესენია ზუსტად Wizard Tower-ები, არბალეტები და Inferno Tower-ები. Inferno Tower-ის single-ზე ეხლა ვერ გეტყვით, რომ ესე ძალიან დიდ პრობლემას უქმნის ვიჩს, იმიტომ რომ ვიჩის სკელეტონი საერთოდ აჩერებს მას. ერთ ვიჩს შეუძლია რომ გააჩეროს, ესე რომ ვთქვათ, Inferno Tower-ის single-ზე. მაგრამ უქმნის პრობლემას ესე რომ ვთქვათ, giant-ებს.
იმიტომ რომ აქ ვით შეიძლება პატარა ბომბზე ბიჭი სკელეტონები, ну ესე რომ ვთქვათ, როცა დიდი ჯაიანტი აიღებს ბომბს, ну მე ჩვეულებრივად ფეთქდება ეს სკელეტონები, თორე თვითონ არ იღებენ ამ ბომბებს. ну მე ჩვეულებრივად აკლებს ესე რომ ვთქვათ. მაგრამ აქ წდომა ჩვეულებრივად აქ პრობლემა არანაირი არ არის, აი ერთ დარტყმაში ხედავთ, აქ ჩვეულებრივად ინფერნოს პლუს მორტარიც მიაყოლეს ის ბოულერებმა. ჯარის ესე რომ ვთქვათ დიდი ნაწილია დარჩენილი, რა ცოცხალი აქ ჰეალინგსბერგი დააგდო. ну თითქმის აღარაფერი აღარ დარჩა საერთოდ ბაზიდან რა. დარჩა რამოდენიმე დეფენსი, რომელიც ესე რომ ვთქვათ საერთოდ ვერაფერს ვერ აკეთებს ისეც. აქ ჯაიანთებზე იყო გადართული ვიზარდი. ну ეხა ჯაიანთები იქცევენ ესე რომ ვთქვათ, იქცევდნენ უფრო სწორედ კენონის ყურადღებას, სანამ ბოულერები მას გაანადგურებდნენ. ну აქ ეხა რომცა დარჩენილი იყო ცენტრის ჯარი საერთოდ, ну 40 ლეველი ქვინი პლუს აბილიტი საერთოდ არ არის გამოყენებული უკვე, რა თქმა უნდა, თავის გასაკეთებელს აქ ბოლომდე გააკეთებდა. ну აქ არის სუპერიც ცდილობს რომ ჰეალერს არ დააჰეალინგებინოს. ну მაგრამ პრინციპში როგორც თქვი, საჭირო საერთოდ არ იყო ის რომ ჰეალერს დაეჰეალინგებინა ეხლა ეს ჯარი, იმიტომ რომ ჩვეულებრივად დროც ეყო ეყოფოდა შემტევს, იმიტომ რომ სწრაფად მორჩა ეს შეტევა. და პლუს კვინის აბილიტი ეხლა გამოიყენა ბოლოს, რომელიც არ ჭირდებოდა, მაგრამ პრინციპში რატომ უნდა შეენახა ესე რომ ვთქვათ. ну ესე მარტივად გასამდა ეს ბაზა, აი ცენტრში უნდა აწყობთ ხოლმე ზოგადად ყველაფერს რა. ну შევა იქნება, როცა ბაზას აწყობთ ხოლმე და ну სკავს ბაზებს საერთოდ ნუ აწყობთ. მოდი დავიწყოთ ეს შეტევა. ну ეს შეტევა არის მასლ ავალონით. ну მე ამ შეტევებს არ ვიღებდი ზოგადად, მაგრამ აქ ერთი ნიუანსი ის არის ამ შეტევაში, რომ ეს ბაზა არის ერთი შეხედვით ანტი-აირი. მაგრამ აქ ერთი აირ დეფენსის მოხსნა ხდება ჰეროთი, ერთ კლანკეისლის გამოტყუებისას ესე რომ ვთქვათ, ბალონები ხსნიან, ну ესე 4 ბალონით ისე მარტივად მოხსნა, კლანკეისლიც გამოიტყუა და პრინციპში უკვე ჰერო გამომკლავდება კლანკეის, პლუს მოხსნის ერთ აირ დეფენს და ისეთი არაფერი არ რჩება. პლუს ეს სამი ვიზარდ თაუერი, რომელიც აქ ვითომ ბალონებს საფრთხეს უქმნის, ძალიან ახლოს არის აირ დეფენსთან და რა თქმა უნდა ლავებს ესე მარტივად ორი აირ დეფენსი ვერ მოკლავს და მათ ყურადღებას ლავა იქცევს და რეიჯის պես ბალონები უკვე ჩვეულებრივად ხსნიან და ბაზისგან ისეთი არაფერი აღარ რჩება უკვე, რასაც შეუძლია გააჩეროს ამდენი ბალონის რაოდენობა. და ну აი დაიწყო შეტევა ბალონებით, ну ორი ლავა ერთი მხრიდან დასვა, აქ კლანკეისლის ლავა დასვა, 3 ლეველიანი. ну აქ 30 ლეველზეა კვინი როგორც ხედავთ, მაგრამ ესე რომ ვთქვათ, ლავის ნაწილაკები აქ უკვე თავის გასაკეთებელს რა თქმა უნდა გააკეთებენ ჩვეულებრივად, ეს და რეიჯზე იყო რამოდენიმე მათგანი და ну ეს ახლა რამდენად გათვალა შემტევმა, ну მე პირადად არ ვიცი, მაგრამ ну ბაზა რა თქმა უნდა გასამდებოდა, იმიტომ რომ ბალონების დიდი რაოდენობაა დარჩენილი. და ну კიდე ორი ლავა იყო დარჩენილი და რა თქმა უნდა ისინიც გასკდებოდნენ თავიანთ დროზე და ну გამოყრიდნენ ესე რომ ვთქვათ ამ პატარა ნაწილაკებს და აი ხედავთ აქ უკვე რამდენი ლავის ნაწილაკია, ну ეს 30 ლეველ კვინს ჩვეულებრივად გამომკლავდება რა თქმა უნდა. ну აქ ბალონების მთლიანი რაოდენობა დადის ერთად, რაც ძალიან ნერვებს მიშლის მე პირადად. იმიტომ რომ აქ რო დაარტყა ბალონმა ეხლა ესე რომ ვთქვათ, ну აქ შეიძლებოდა რომ გაშლილიყო ორ ნაწილად, მაგრამ არა, მაინც და მაინც ესე მთლიანად უნდა იანვრას ნერვები მეშლება, იმიტომ რომ იმდენჯერ ვარ გაფაილებდი. სუსტად ესეთი სიარულის გამო ბალონების, რავი, ნერვები მეშლება ხოლმე რომ ხედავ, მაგრამ აქ არ გაფაილდება ეს შემტევი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მას ყავს ლავის ნაწილაკების თითქმის მთლიანი რაოდენობა, რაც ამ ლავებმა ესე რომ ვთქვათ გამოყარეს.
არის შეტევები, სადაც ვერ რჩება ცოცხალი ხოლმე ეს ლავის პატარა ნაწილაკები და ბალონები ესე ერთად დადიან ხოლმე და ფაილდებიან შეტევები კარგ დაგეგმილ შეტევაში, ესე ვთქვათ. კარგ დაგეგმილ შეტევაში ზოგადად არ უნდა გაფაილდე, მაგრამ როცა ბაზას პირველად უტევდა ყველაფერი გახსნილი არ არის, ყველაფერია მოსალოდნელი ბაზისგან. ეს არის ესე ვთქვათ ნახევრად გოვიჩი და რავი საერთოდ რა დავარ გოვიჩ ჰოგი თუ არ ვიცი, სტანდარტულად როგორც გოვიჩია შეტევა, მსგავსი პრინციპია აქ, გოლემები ხსნიან ჰეროს, ხსნიან კლანკეის, პლუს ჰერო და ბოულერი მიყვება მათ და ბაზის ნახევარ დეფენსი ისინი მარტივად იღებენ ვიჩიდან მოიხსენებათ ძლიერია Town-Hall 9-ზე და პრინციპში თავიანთ გასაკეთებელს აკეთებენ. მე რჩება 18 ჰოგი, რომელსაც შეუძლია მინიმუმ 11 დეფის მოხსნა და 11 დეფი აქ საერთოდ არ რჩება ჰოგისთვის მოსახსნელი. შეიძლება დათვალოთ რამდენი დეფენსი დარჩება მას მოსახსნელი, აირ დეფენს ნუმია თვითონ, იმიტომ რომ მას დემეიჯი არ აქვს ჰოგზე და ეს არის ჩვეულებრივი, ესე ვთქვათ, შენობა ჰოგისთვის რა. აქ ბოულერები ერთ დარტყმაში ჩვეულებრივად 4 ლეველიანები კლავენ max level heroes, პრობლემა არ წარმოადგენს მათთვის. აქ თავხარის ვიზარდს და თესლას იღებენ ბოულერები, ესე ვთქვათ, აქ კინგის და ქუინის ებილითი გამოყენებული არ არის, პლუს ვიჩები არიან მასთან ერთად და ჰოგებით შეტევა დაიწყო. აქ 4 ჰოგი თესლაზე რო ორ-ორი გაენაწილებინა, შვენიერი იქნებოდა აქედან პირდაპირ აქი წამოვიდოდნენ, მაგრამ გადაწყვიტა რომ რაღაც ჰოგების რაოდენობას აქით გამოესეირნა, დანარჩენი იქით წასულიყვნენ და შემდეგ შეერთებოდნენ, ესე ვთქვათ. მგონი 7 თუ 8 დეფი მოხსნა აქ ჰოგმა, დანარჩენი გოლემმა და ესე ვთქვათ ჰეროებმა და ვიჩებმა გააკეთეს თავიანთი გასაკეთებები. გოვიჩით utevs ხოლმე კი არა, ზოგადად საქართველოს 90% Town-Hall 9-ების და იქნებ ცადოთ ეს ჯარი, ესე ვთქვათ და ჰოგით შეტევაზე გადახვიდეთ. ჰოგით შეტევა მე პირადად ძალიან დიდად მომწონს, ჰოგი ზოგადად ჩემი საყვარელი ტროპია Clash of Clans-ში და ზოგადად ძალიან ძლიერია, Town-Hall 10-ზე ძლიერია, 11-ზე ძლიერია, ეხლა 11-ზე და 10-ზე გოვიჩით შეტევები რამდენად გამოგივათ ბაზებზე, მე არ ვიცი და ჰოგით შეტევები უფრო უმეტესად ესე ვთქვათ გამოდის და თან უფრო სხვა მუღამი აქვს, ესე ვთქვათ, ჰოგით შეტევას, გრაუნდს კარგად სწავლობთ რა. გოვიჩი კიდე იმის საშუალებას არ იძლევა, რომ შეისწავლო გრაუნდში, ესე ვთქვათ, სხვა ტროპები. ჰოგს ბევრნაირი მიქსი აქვს, თითქმის ყველანაირი მიქსია, ყველა ტროპის შესწავლა შეძლებთ. ჰოგით შეტევისას, გოვიჩით შეტევისას არის გოლემი და ვიჩი მარტო. ესე ვთქვათ, მეტი არაფერი და მოდი გადავიდეთ 9-ების შეტევებზე. აქ არის თუ არ ვცდები, არა, ეს არის Giant Healer Hog Bowler, ეს შეტევა არ მინდა. უფრო საინტერესო შეტევა არის აქ, თუ არ ვცდები. გამგონი ეს არის. დიახ. ეს შეტევა კი ბატონო. აქ არის შეტევა Queen Healer-ი და ლავათი, ესე ვთქვათ. აქ თავიდან მოდის ესე, შვენივრად Queen, ნელ-ნელა წყნარად, მოდის ესე, მთლიანად ეს შენობები, ესე ვთქვათ, ნადგურდება. აქ კინგით უსუფთავებს, აქ Wallbreaker-ით უტეხავს, შემოყავს, აქ მოდის ჰეროს ხსნის, პლუს ხსნის კლანკეისტის ტროპებს. და ლავასთვის რჩება, ესე ვთქვათ, 2 air defense-ი და ისეთი უკვე არაფერი და 1 XP. აქ ვიზარ თავუერებს, რა თქმა უნდა, ის თავიდან მოხსნის ლავას რო გაუშვებს, მიაყოლებს ბალონებს. აი კინგითაც დაიწყო მოსუფთავება, პლუს 1 ვიზარდი მიაყოლა, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ეხა ერთმა ვიზარდმა წესი და ის კენონიც უნდა აიღოს, თუმცა მგონი გოლდზე გადავა წესით, კენონზე გადავიდა.
ნუ ეხლა კინგი გაიქცა და ნუ აქ შეტევაში ამ ადამიანმა დაჟმოტა ერთი ცალი ვიზარდი და ესე ვთქვათ, ნუ ის კენონი ვერ მოხსნა ვიზარდმა, მაგრამ დიდი არაფერი მას ქვინი ყავს და ზოგადად ქვინზე არის ორიენტირებული, რომ ის გადარჩე შეტევაში, ესე ვთქვათ, ცოცხალიან თავის გასაკეთებელი გააკეთოს, მინიმუმ ეს არბალეტი მაინც მოხსნას. ნუ აქ ერთი შეხედვით ესე ვთქვათ, ჩანს, რომ პრობლემას უქმნის ეს აირსვეპერი ქვინს და ჰეალერებს, მაგრამ მეორე მხრივ ლავას საერთოდ არ უქმნის და ბალონებს ის პრობლემას რაც ძალიან კარგია, ქვინმა უკვე თავის გასაკეთებელი გააკეთა და ეხლა ეს სვეპერი რომ უბერავს, ესე ვთქვათ, ჯობია თავუბეროს ჰეალერებს, იმიტომ დეფენსი არ არის ამ წრეში, რომელიც ქვინს ესვრის, ვიდრე ბალონებს და ლავას, იმიტომ რომ აქ სპელები ესე ვთქვათ, ბევრი ძალიან არ მიქონდა ამ ადამიანს, აქ ორ ვიზარდ თავუვერს თავისუფლად შეეძლო რომ მოეკლათ და ბოლო დარჩენილ ვიზარდ თავუვერს ეს ბალონები, მაგრამ ბალონების რაოდენობა გაიშალა, ესე ვთქვათ, ერთად რო ყოფილიყვნენ, რა თქმა უნდა, ისინი მოკვდებოდნენ. იმიტომ რომ რამოდენიმე რაღაც ნაწილი ცოცხალი გადარჩებოდა, მაგრამ ამდენი რაოდენობა ბალონების უკვე აქ აღარ იქნებოდა. მაგრამ დარჩენილია, როგორც ხედავთ, ვიზარდებია დარჩენილი, არის ლავას ნაწილაკები დარჩენილი, ქვინ ცოცხალია დარჩენილი, ანუ ეს ვიზარდს რომ მოეკლა ეს ბალონების თლიანი რაოდენობა, რა თქმა უნდა, მაინც გასამდებოდა, იმიტომ რომ ქვინი დარჩენილი იყო და მოსუფთავებისთვის უკვე საკმარისი ჯარი იყო დარჩენილი, ესე ვთქვათ. ერთი შეტევაც არის აქ, მგონი ეს შეტევა არის კი ბატონო, ჰოგით კოჰოთი შეტევა. ზოგადად ცდილობს რომ შემოვიდეს აქედან აქ, მე ჯამს ვერდი გახსნას ეს სექცია, მოკლას კინგი, მოკლას ქვინი, მოკლას კლანქეისტლი, აქ ბოვლერი გაიქცევა ამ შეტევაში ამ ადამიანს, მაგრამ რა თქმა უნდა არ დაიბნევა ის და სამი ჰეალინგით და 22 ჰოგით უკვე ის თავის გასაკეთებელს მაინც აკეთებს, რა თქმა უნდა. იმიტომ ერთი ჰეროს მოხსნა საკმარისია და კლანქეისტლის კინგით იც ვერაფერს ესე ვთქვათ ჰოგებს ვერ უშვება. ორჯერ ან სამჯერ უტყავს ხოლმე და ეს არის ერთი მკვდარი ჰოგი, მაქსიმუმ 2 ჰოგი და 22 ჰოგიდან 2 ჰოგი რო კინგმა მოკლას, დიდი არაფერი არ არის, როცა სამი ჰეალინგის სპელი მიგაქვთ. აქ პოიზონი დააგდო თან ძალიან ცუდად ამ ადამიანმა, არ ვიცი ამდენი ხანი რატო დააგვიანა, მაგრამ ჰოგები ძალიან კარგად შემოყარა, ეს ნელ-ნელა. ეტყობა რომ იცის ჰოგებით შეტევა, უბრალოდ მეც მომდის ხოლმე პოიზონი ცოტა გვიან ვაგდებ, ან როცა სხვა სპელზე მაქვს დაჭერილი, მე ვერ გამომაქ ეს პოიზონი და პოიზონს ვერ ვაჭერ უცებ და ვერ ვაგდებ და ბევრჯერ გავფაილებ ვარ ამის გამოც, მაგრამ რას ვიზავთ ხოლმე, ხდება ხოლმე. შეტევა რომ იცოდა ამ ადამიანმა, რა თქმა უნდა, ეტყობა, ესეთ ბაზებზე ბევრი იბნევა, რა თქმა უნდა, ესეთი სტილის ბაზებზე და ზოგადად აი შეტევა ისე რომ არ მიდის როგორც თვითონ და რა თქმა უნდა, ზოგადად ცოტა შეტევა შეუწყვეტია, მაგრამ იცოდა ამ ადამიანმა, რომ 22 ჰოგი 3 ჰეალინგით უკვე სახუმარო თემა არ არის, როცა მკვდარია კლანქეისტლი, მკვდარია, ესე ვთქვათ, ქვინი და დეფების რაღაც გარკვეული რაოდენობა არის მოხსნილი. აქ მოსუფთავების მიზნით ვიზარდების დიდი რაოდენობა ყავს ჰოგები, არის ქვინი დარჩენილი და დავაჩქარებ ამ შეტევას, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, ძალიან მეძინება და უკვე მესამედ ვიღებ ამ ვიდეოს რაღაც ხარვეზების გამო მომიწია რომ შემეწყვიტა ვიდეოს გაზაღება, მე თავიდან დამიწყო და ძალიან დავიღალე ამ ვიდეოს გადაღებით. დღეისთვის სულ ეს იყო, არის კლანვარი კიდე, რა თქმა უნდა, ცხრები შეტევებიც იქნება, საინტერესო შეტევები და იმედია კიდე გადავიღებ, გასამდე რა თქმა უნდა 10-იც კიდე და 10-ების შეტევებიც იქნება, აგრეთვე იქნება თბილისიდან 10-ების შეტევები, Giant Healer ჰოგით და აგრეთვე ვიჩით შეტევებიც. წინა კლანვარისაც, ამ კლანვარისაც და რა ვიცი, არხი ნელ-ნელა, ესე ვთქვათ,
იწყებს მოხოტვას და იმედებს არ გაგიცრუებ ხოლმე არასდროს. კარგად ბრძანდებოდი.